როგორ აღიქმება ეს ახალი სისხლის სამართლის საქმე პარტიაში? რომ გითხრათ, რომ რამე მოულოდნელია, როცა რეჟიმის პირობებში გვიწევს ოპოზიციურ პარტიებს არსებობა, რა თქმა უნდა, ტყუილი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ რეპრესიული რეჟიმისგან გვაქვს მხოლოდ ერთი მოლოდინი, რომ რაც შეიძლება მეტად მოახდინოს მან ზეწოლა ოპოზიციურ ფლანგზე და განსაკუთრებით იმ ოპოზიციურ ძალაზე, რომელიც დღემდე არ თანამშრომლობის პოზიციას არათუ იკავებს, არამედ ამ პოზიციას კიდევ უფრო განამტკიცებს და აღმავებს. ამიტომ ეს ბრალის დამძიმების თუ ახალი ბრალის შეთითქმის, ახალი საქმეების შეკერვის მოლოდინი ბუნებრივია გაგვაჩნდა და დღესაც გაგვაჩნია და ასევე გვაქვს მოლოდინი თითოეულ წევრს გარკვეული იგივე ბერკეტების გამოყენების, რომელიც რეჟიმისთვის არის ჩვეული, თუნდაც ასე ვთქვათ, იქნება ეს პოლიტიკური საბჭოს შემადგენლობა თუ სხვა ასე ვთქვათ ოპოზიციურ ფლანგზე აქტიური ადამიანების მიმართ ამას უკვე თვეებია თვალს ვადევნებ და ბუნებრივია რომ რეჟიმი სხვა გზას როგორც წესი არ ირჩევს და ამიტომ ეს მიგვაჩნია ბუნებრივ თუმცა აუცილებლად პასუხგასაცემ ეპიზოდად. გასაგებია, ნინო, აქვე უნდა ვიკითხო, დღის სიახლე თქვენთან დაკავშირებით არის ნომრის შენარჩუნების მიზნით განცხადებით მიმართვა საარჩევნო კომისიისთვის, რომ განგვიმარტოთ, გაჩნდა ასეთი კითხვა, რატომ რეგისტრირდება პარტია, რატომ იმართავს ადმინისტრაციას პარტია განცხადებით, თუ ის არ მონაწილეობს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, ამან გამოიწვია გარკვეული ბუნდოვანება, რომ განმარტოთ რაშია საქმე. ხომ არ შეუცვლია პოზიცია ამაზე კოალიციას, არაა ეს პასუხი, ხო? რა თქმა უნდა, მთავარია განვასხვაოთ ორი რამ ერთმანეთისგან, ერთი ნომრის შენარჩუნებისთვის განცხადების გაკეთება და მეორე არჩევნებში რეგისტრაცია. განცხადები? რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ ნომრის შენარჩუნებისთვის, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ეწერა ამ განცხადებაში. სწორედ ეს წინადადება იყო, რომ ვინარჩუნებთ ნომერი 4 და რა თქმა უნდა, აქ არ იყო საუბარი ადგილობრივი თვითმმართველობის კრიმინალურ პროცესში მონაწილეობაზე და რატომ უნდა შევინარჩუნოთ. ნებისმიერი ორგანიზაცია, რომელიც რაღაც ბრენდს წარმოადგენს, ცდილობს, რომ თავისი სახელი შეინარჩუნოს, რომელიც უკვე დამკვიდრებულია. ამ შემთხვევაში პარტიაზე ვსაუბრობთ და ამორჩევლისთვის ცნობილია ნომერი 4, როგორც ამ შემთხვევაში კოალიცია ცვლილებებისთვის და მანამდე პარტია ახალის ნომერი და შესაბამისად ამ 4-ის შენარჩუნების სურვილი ჩვენ ბუნებრივად გაგვაჩნდა. აქვე არის კიდევ მეორე საკმარისია მხოლოდ განაცხადი, იყო საუბარი რომ თითქოს ერთი კანდიდატი მაინც უნდა ყავდეს დარეგისტრირებული, ეს ასეა. საარჩევნო ასე ვთქვათ პროცესების და თავად კოდექსის კვალიფიკაციის ამ დარგში კვალიფიციური ადამიანები ამ საკითხს იკვლევდნენ, ამ საკითხით ბოლომდე იყვნენ დაინტერესებული და მხოლოდ შემდგომ გაკეთდა ჩვენი მხრიდან ეს განცხადება. შესაბამისად, აქვე დავძენ მეორე გარემოებასაც, თუ ასე არ მოიქცევი ბუნებრივად უკვე ეს ნომერი შეიძლება აღმოჩნდეს ლოტოტრონი, ასეთი იყო სწორედ კვალიფიციური ადამიანების განმარტება, რომ ჩავარდე შეიძლება ლოტოტრონში და შეხვდეს უკვე სხვა რომელიმე თუნდაც ქართული ოცნების მიერ დაარეგისტრირებულ ფეიქ ოპოზიციურ პარტიას და იგივე ის ადამიანები, რომლებიც ჯერ კიდევ ორჭოფობენ, ვთქვათ, მივლენ თუ არა ამ რაღაც საარჩევნო პროცესში ჩაერთვებიან თუ არა, შევიდნენ შეცდომაში, ხო? იმიტომ რომ ნომერი 4 ფიგურირებდეს ბიულეტენში. ჩვენ არაერთხელ განვაცხადეთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენთვის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი არის ამ ბრძოლაში სწორედ ბიულეტენში არ ყოფნა, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ დღეს ბრძოლა გადის ბიულეტენში არ ყოფნაზე და არა ბიულეტენში ყოფნაზე. ანუ მიგვაჩნია, რომ დღეს არ მონაწილეობა უფრო დიდი პროტესტია, ვიდრე ამ პროცესში მონაწილეობა და აი ამ გარემოებიდან გამომდინარე, ბუნებრივია ჩვენ ამ კრიმინალურ პროცესში რომ არ ვერთვებით, ეს დიდი ხანია გაცხადებული გვაქვს და ვინც ჯერ კიდევ ეჭვობს რაღაცას ჩვენს განცხადებაში, რომელიც სხვა შორის ძალიან დეტალურად იყო გაშლილი პარტიის კოალიციის და პარტიის ვებგვერდზე შეიძლება მისი ნახვა, ასევე Facebook გვერდზე და იქ დეტალურად არის ამის შესახებ საუბარი, აგრეთვე პარტიის, ასე ვთქვათ, იმ პირებმა, რომლებიც ვიმყოფებით პოლიტიკურ საბჭოში თუ მის მიღმა, ყველამ ფაქტობრივად საკუთარ კედელზეც გავაკეთეთ განმარტებები, სწორედ იმიტომ, რომ არც ერთი
მოქალაქე არ შევიდეს შეცდომაში და არ მიიღოს ეს გაწყვეტილება სხვაგვარად. განცხადებით, იმიტომ რომ შეინარჩუნოთ 4 ნომერი, იმისთვის რომ ეს 4 ნომერი არ ეწეროს ბიულეტენში. რა თქმა უნდა და ის 4 ნომერი შენარჩუნებული იქნეს ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალში აუცილებლად მივაღწევთ დემოკრატიული წესით არჩევნებს, აუცილებლად მივაღწევთ თავისუფალ გარემოში ჩატარებულ არჩევნებს და დიახ, გვინდა რომ ვიყოთ წარმოდგენილი კვლავ 4 ნომრით იმ ეტაპზეც. კიდევ აქ უნდა დავაზუსტო კითხვა, საჭიროებს თუ არა ეს ერთი კანდიდატის დარეგისტრირებას მაინც. რა რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ასევე ასე ვთქვათ, კოდექსთან გამომდინარე, არა. კი ბატონო, აქ იყო ასეთი საუბარი დღეს. სხვათა შორის რა ვიდრე შემოვიდოდი, რაღაც ასე ვთქვათ, სოციოქსელში ნახულობდი, რამდენადაც ვიცი, ერთიანად ნაციონალურმა მოძრაობამაც იგივე ბრენდის 5 ნომრის შენარჩუნების მიზნით მიმართა. ცესკოს აქონიათ კონსულტაციები, ეს არის ისა მე ვერ დავეწია სამწუხაროდ ამ სიახლეს შემოსვლამდე თუ არის რამე სიახლე ამ მიმართულებით დავეწევით ალბათ გვეტყვიან თქვენ ჩვენ საუბრობთ ახლა ახლების გადაწყვეტილებაზე თუ ასეთი არის ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებითაც გავიგებთ დაგაწევთ მაგრამ მთელი არ უნდა იყოს ცარი ინფორმაცია თუმცა ხა კი ბატონო აქვე უნდა ვიკითხოთ ქართული ოცნების სტრატეგია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ქართულ ოცნებას აქვს უვიზო მიმოსვლის შეჩერების სავარაუდო თარიღი. ეს არის 31 აგვისტო. ანუ მათ აქვთ ახალი პროპაგანდისტული საზრუნავი, რომ მიიყვანონ კალენდარი ამ არჩევნებამდე, იმიტომ რომ მოქალაქეს, რომელსაც ეხება უვიზო მიმოსვლის შეზღუდვა და 31 აგვისტოს მას ეტყვიან, რომ დრო ამოეწურა ქართულ ოცნებას, არავინ იცის როგორ მოიქცევა ეს მოქალაქე, მით უმეტეს დაგროვილი პროტესტის ფონზე. დღეს რაც მოვისმინეთ ჩვენ ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან, ეს იყო აი ძალიან იაფასიანი პროპაგანდა, თითქოს სასწორის ერთ პინაზე უვიზო მიმოსვლადებს და მეორე პინაზე მშვიდობა. აი რაღაც წარმოუდგენელი პარალელია, ვინ გვემუქრება ომით, არავინ იცის, ახლა უვიზო მიმოსვლა გვაქვს და არავინ არ გვიშვერს იარაღს ამისთვის და მეორე ცრუ დილემა იყო, რომ კაცი ქალად გადაიქცევა, რაღაც აი აბსურდული, ვერც ვეწევი ამ ლოგიკას. რამდენად მუშაობს ეს საზოგადოებაზე ბოლო კვლევების მიხედვით და ასე შემდგომ და რა შეიძლება დაუპირისპიროს ამას ოპოზიციამ თუნდაც. პირდაპირ ვთქვათ, რომ ეს არის საკუთარი მოსახლეობის შეურაცხყოფა, იმდენად უგუნურად. აქვე დავაზუსტებ ნაციონალურმა მოძრაობამ ნომრის განახლებაზე შეიტანა განაცხადი ცესკოში, დამიდასტურეს ესეა. ანუ ნახეთ, მოსახლეობას, საკუთარ მოსახლეობას უნდა თვლიდე ძალიან ბნელად ფაქტობრივად რეგრესულად და გაუნათლებლად რომ მას ფაქტობრივად დააჯერო თითქოს ის რაზეც დღეს არალეგიტიმური ხელისუფლების წარმომადგენლები საუბრობდნენ, ხო? ამავდროულად ნახეთ, ძალიან კარგია რომ ჩვენ ტექნოლოგიების ეპოქაში ვცხოვრობთ და შეგვიძლია გარკვეული განცხადებები უკვე დროში შევადაროთ, ხო? თუ 2017 წელს ირაკლი კობახიძე მიიჩნევდა ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს პროგრესულ ნაბიჯად და თვლიდა რომ სწორედ ეს იყო ქართველი ხალხისთვის თავისუფლების მომტანი ანუ 2025 წელს როგორ შეიძლებოდა შეცვლილიყო ვითარება მაშინ როდესაც ზუსტად ვიცით რომ ევროკავშირი თუ რამის გარანტია სწორედ ადამიანის უფლებების დემოკრატიის განვითარების სწორედ რომ მშვიდობისა და სტაბილურობის ამიტომ ქართველმა მოსახლეობამ აი რაც თქვენ მკითხეთ ხო მოქალაქემ ზუსტად იცის რომ მხოლოდ მაშინ იცხოვრებს ის მშვიდობაში ანუ მშვიდობიან სტაბილურ გარემოში მხოლოდ მაშინ ექნება განვითარების პერსპექტივა და მხოლოდ მაშინ მიაღწევს ის თავის კეთილდღეობას მიიღებს მოსწავლე ხარისხიან განათლებას. სტუდენტს ექნება თავისუფალი არჩევანი სად ისწავლოს და როგორ დაგეგმოს საკუთარი განათლება და საკუთარი დასაქმება. მხოლოდ მაშინ ეღირსებათ ჩვენს ბებიებსა და ბაბუებს ღირსეული პენსია, როდესაც სწორედ რომ მაქსიმალურად დაუახლოვდები ევროკავშირს და სწორედ ამიტომ მე ვფიქრობ, კვლევებიც ამას ადასტურებს, რატომ მიილტვის საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ევროკავშირისკენ, ხო, რატომ სურს ინტეგრაცია. სწორედ ასეთი მომავალი უნდა საქართველოს მოქალაქეს
და არა ის, რაც გავლილი აქვს უკვე მაგალითად 90-იან წლებში, იმიტომ რომ აგრეთვე არ დაგვავიწყდეს, რომ სავიზო მიმოსვლის საკითხი აქ წინასწარმარმა სწორად აღნიშნა, ხომ პირდაპირ უკავშირდება ხარისხიან ჯანდაცვას, უკავშირდება ხარისხიან განათლებას. როგორ შეიძლება დღეს, როცა ჩვენს ირგვლივ უამრავი ადამიანი გადარჩა, პირდაპირ მნიშვნელობით, სიცოცხლე გადაირჩინა იმის წყალობით, რომ გავიდა და სადღაც იმ სამკურნალო დაწესებულებაში იმკურნალა, სადაც მეტი სერვისის მიღება იყო შესაძლებელი. ხო, მე ვიცი რა იყო 90-იანებში ამ მიმართულებით. მაგალითად, დედაჩემი გარდაიცვალა 53 წლის ასაკში, იმიტომ რომ ვერ გავაღწიეთ და ვერ მიიღო ის ჯანდაცვის სერვისი, რომელიც არსებობდა ამ შემთხვევაში ევროპულ სახელმწიფოებში, ხო? ანუ ამას კარგავთ პირდაპირ სიცოცხლის უნარიანობაზეა დარტყმა, რომ აღარაფერი ვთქვათ ახალგაზრდებისთვის უკვე წარმატებული მომავლის რეალიზების შესაძლებლობაზე. კი ბატონო, და პარალელურად აი რას გვთავაზობს, რა დილემას გვთავაზობს, ხომ? რეჟიმი გვეუბნება, რომ არ გინდათ ეს უვიზო მიმოსვლა, კაცო, რად გინდათ, არ არის საჭირო, აგერ მშვიდობა თქვენ და აგერ ფურცელზე რაღაცა დავწერეთ და ხალი კაცად აღარ გადაიქცევა ამის გამო. მართლაც ძალიან აბსურდულია მათი პროპაგანდისტული მესიჯები და თან გვიანონსებენ, რომ მათ ყოფილ თანაგუნდელებს დაჭერებით ემუქრებიან ეთერებით ფაქტობრივად, ხომ? ეს არის თუ არა თქვენთვის მანიშნებელი შიდა რყევის მიუხედავად ყველაფრისა? ვიცით რა არის შიდა რყევები და რაღაც კლანური დონის დაპირისპირებები, პრინციპში არ არის ახალი ამბავი, მაგრამ ახლა ყველაზე მკვეთრად გამოავლინა ამან თავი, განსაკუთრებით აი ამ რაღაცა როცა ვიხილეთ გათავისუფლებების სამსახურიდან ჩამოცილების თუ დაქვეითების გარკვეული სერია და ამას თქვენც ინტენსიურად აშუქებთ და მოქალაქეც ძალიან კარგად ხედავს სწორედ კრიტიკული მედიის წყალობით, რომელსაც ასევე ადრეთ გვიანას თქვა ჩახშობით ემუქრება ეს არალეგიტიმური ხელისუფლება და რომლის მიმართაც ასევე სიგნალი იყო იგივე იმ მთავარის საქმის წამოწყება. ხო, ეს არ არის მხოლოდ მთავარის მიმართ ან კონკრეტულად ერთი პოლიტიკოსის მიმართ გაკეთებული გზავნილი, ეს არის ალბათ ზოგადად თავისუფალი მედიის მიმართაც. რაც შეეხება იმ საკითხს, რომ აი რაზეც დღეს მთელი დღე აპელირებენ, ხო, ოჯახი, ხალხო, როგორ უნდა ისაუბროს ქართულმა ოცნებამ ოჯახების შესახებ, როდესაც ადამიანის სიცოცხლე არ მიაჩნია არაფრად და ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ ვიხილეთ თბილისში დატრიალებული ტრაგედია და დიახ, ის ადამიანიც, იმ ადამიანებსაც ყავდათ ოჯახის წევრები და დაეხოცათ იმის გამო, რომ თბილისს მართავს მაგალითად კახი კალაძე კორუფციაში ჩაფლული, არაკომპეტენტური და კონკრეტული თანამდებობებისთვის შეუფერებელი მერი, ხო? ამავდროულად გავიხსენოთ, როგორ მდგომარეობაშია ბავშვთა უფლებები, ხო? ქვეყანაში სადაც ბავშვებს შეათ, რომელ ოჯახის ღირსებაზე ვსაუბრობ, როცა ოჯახები იცლება, დედები, მამები ტოვებენ ქვეყანას, ხშირად მიყავთ არასრულწლოვანი შვილები და მაღალია სწავლის მიტოვების მაჩვენებელი. ეს არის ოჯახების კეთილდღეობაზე ზრუნვა, თუ პირიქით ეს არის ოჯახების გრევის ხელშეწყობა. ამიტომ რაც მალე დავუახლოვდებით ევროკავშირს და დიახ, რაც მალე ჩამოვშლით ყევებით ამ სისტემას და საბოლოო ჯამში შევცვლით ქართულ ეთნობას, მით უფრო მალე მივაღწევთ ოჯახების კეთილდღეობას. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი.